კაცი არის აწუხებს უჯო თავის ტკივილები. გაუსაძლისი თავის ტკივილები აქვს, სად არ მივიდა, ვისთან არ მივიდა, რა ექიმთან, ვერაფერი ვერ უშველეს ბიჭო ამ კაცს, თავის ტკივილები ვერ დაადგინეს. აი ბოლო 20-ზე რომ მივიდა ვიღაცა პროფესორთან და იმანაც რო ვერაფერი ვერ გაუგო და პასუხი ვერ მე გამოდის ბიჭო თავის ტკივილები აქვს კაცს აწუხებს. წავალ მე მაინც მოკვდები მალე და კარგად მაინც ჩავიცვე და დავიხურავ ერთი კარგი და მიდის ბაზრობაზე მივიდა იქ ხო არის ეს შარვალ კოსტუმების და იმის სექციაში მივიდა. გამევიდა ვიღაცა ახალგაზრდა ბიჭია, გისმენთ რაშია საქმე? ასე შარვალ კოსტუმი მინდაო ესე გენაცვალო. 54 გამოუტანეთ შარვალ კოსტუმის სასწრაფოდ. შეხედა თუ არა იმან? 54-ზე გამოუტანეს ეს 54 შეიცვა ბიჭო ზუსტად ამის ტანზეა. მარე ის პერანგიც მინდა. ხო. მოკლე სახელმწიფო თეთრი პერანგიო სასწრაფოდ 51 ყელით მოუტანეთო. მოუტანეს ბიჭო შეიც ზუსტად და ფეხსაცმელიც მინდაო. ფეხსაცმელი დახედა ფეხზე 43 მაღალი პადიომით გამოუტანეთო ეს რა ქვია. ფეხსაცმელიო. გამოუტანეს ჩაჯდა ამის ფეხზე შეკერილი. შენ გენაცვალე ბიძიო რა კაი კაცი ყოფილხარ. ბარე მე ტრუსიკიც მინდა უწევი. გამოუტანეო ის რა ქვია 42 ზომა ტრუსიკიო. აქ შეცდიო ის კაცი ეუბნება. 38-ს ვიცმევო ტრუსიკსო. მომისმინე ბიძიო. 38-ს კი იცმევო ტრუსიკსო, მაგრამ მაგი პატარა ზე გაჭერსო. მერე მაგ ტკივილი გადაეცემა ხერხემალს ხერხემალიდან თავს და იმნაირ თავის ტკივილებისთვის მოუხატო. მაგ დედა გაგაძლობს სულ..